გამარჯობათ. ამ ვიდეოში წარმოგიდგენ საკმაოდ კარგ აპლიკაციას, რომელიც დაგჭირდებათ ფოტოებთან მუშაობაში. მის დასახელება არის Warnis Photo Art Effects. საკმაოდ კარგი აპლიკაციაა ფოტოებთან სამუშაოდ და ნახოთ ასევე თავისი სკრინშოტი. სადაც ჩვენ ნახოთ, თუ როგორ არის შესრულილი ჩვეულებრივი ფოტო ამ ეფექტში. აი, როგორც ხსნათ, ქვემოთ არის ჩვეულებრივი ფოტო, ეს არის უკვე ეფექტი. და ასევე აქ არის სხვადასხვა ფოტოები, რომელიც გვაჩვენებს მაგალითს, თუ როგორ შეიძლება დავარდაქტილოთ ჩვენი ფოტო. ამ შემთხვევაში მე გადმოწერილი მაქვს ფრეიმ მარკეტში შესვლის დროს ჩაწერთ ძიებაში Warnis Photo Art Effects და ავტომატურად ამოაგდებს ამ ლოგოს. კარგი, რატომ გადმოწერილი მაქვს, გავუშვებ და ვაჭერ Open Relax. ნუ ჩართვის შემდეგ აქ არის, ნუ აქ ავირჩევთ ასრულ ფოტოს, რომელიც გვინდა რომ მოვახდინოთ ეფექტი, მაგალითად იყოს აი ეს. და აქ არის კომოდ სხვადასხვა კატეგორიები და ვარიაციები, რომელსაც ჩვენ ავირჩევთ. მაგალითად იყოს აი ეს. მოდი outline-ს ავირჩევ. და ნუ აქ თქვენ სრულისამებრ არიჩევთ ნებისმიერს. ამის შემდეგ თუ გინდათ რომ გადმოიწეროთ, აჭერთ ამ ყვითელ ღილაკს. ისე რომ უკვე გადმოიწერა, როგორც ხედავთ, შევიდეთ მოდი გალერეაში. და აქ ავტომატურად გააკეთებს ფაილს Warnis. შევარდთ მასში და როგორც ხედავთ, აქ არის ის ფოტო, რომელიც ავარედაქტირეთ. მოკლედ ვიდეო დასრულებულია. ნა მოდი ჯერ შევაფასებ. 5 ევროს გავს და გავწერ good. Post. მოკლედ ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გამოიწერეთ არხი და თქვენ აღარ გამოგრჩებათ ახალი და საინტერესო ვიდეო ყოველთვის.